კომპანია სავანეთი დაარსდა 99 წელს. მის ძირითად საქმიანობის სფეროს წარმოადგენს სოფლის მეურნეობის პროდუქტი, კვერცხის წარმოება. კომპანიაში ამ ცვლილებებიდან გამომდინარე, 2017 წელს მივედით გადაწყვეტილებამდე დაგვენერგა ახალი პროგრამა, რომელიც მოერგებოდა ჩვენს ავტომატიზაციის პროცესს და გაუმარტივებდა ხედვას როგორც მენეჯერებს, იქნებოდა სწრაფი აღრიცხვიანობის კუთხით და უფრო მორგებული ჩვენს წარმოებაზე. ვინაიდან ჩვენი წარმოების პროცესი შედგება რამოდენიმე ეტაპისაგან, ძირითადი მაინც არის ეს იმპორტირებული წიწილა, რომელიც მიგვყავს კვერცხმდებლობამდე და გვინდოდა, რომ ეს ყველაფერი აღრიცხული ყოფილიყო სწორად ერთ პროგრამაში. მიღებული შემოთავაზებებიდან არჩევანი შევაჩერეთ კომპანია ბალანსზე, ვინაიდან მათი შემოთავაზება ყველაზე ახლო იყო ჩვენს მოთხოვნებთან. მალევე დავიწყეთ სამუშაო პროცესის გაწერა, აღწერა ჩვენი საქმიანობის დეტალურად, თუ რისი დანახვა გვინდოდა და რა შედეგი გვინდოდა მიგვეღო ამ ერთობლივი მუშაობით. ბალანსის გუნდის მხარდაჭერით დღესდღეობით უკვე ბალანსის პროგრამამ სრულად მოგვცა შესაძლებლობა სადისტრიბუციოს ჩაშვებით ავრიცხოთ ფინანსურად წარმოებიდან რეალიზაციის ჩათვლით. აღრიცხვიანობის კუთხით გამოვყოფდი საწარმოო პროცესის სწორად აღრიცხვას, თვითღირებულების ანალიზს, გაყიდვებს, დისტრიბუციას. ბალანსი უმარტივებს ხედვას და ანალიზის უნარს როგორც ფინანსურ მენეჯერებს, ასევე გაყიდვების მენეჯერებს. ბალანსის მხარდაჭერის გუნდი ყოველთვის გვერდში უდგას კომპანიას და ეხმარება ნებისმიერი ჩვენი მხრიდან წამოჭრილი საკითხის მოგვარებაში.